ჩვენ ახლა გიერთდებით დედების აქციიდან ხელი გაუშვით ჩემი შვილია. ეს არის მთავარი სათქმელი, რაც აქვთ დღეს მშობლებს. ისინი სულ რამდენიმე წუთში დაიძრებიან ამ ტერიტორიიდან, რუსთაველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიიდან, პარლამენტისკენ და შემდეგ უკვე პრეზიდენტის სასახლისკენ. აი თქვენ ხედავთ კადრში, მათ აქვთ ბანერი გაშლილი, რომელსაც აწერია ხელი გაუშვით ჩემი შვილია. ასევე სხვადასხვა მოწოდებები, მათ აქვთ ასევე მოტანილი პლაკატები, სადაც არის ასახული ის ადამიანები, რომლებიც ამ რეჟიმის ძალადობის შედეგად დაზიანდნენ ცემეს. მე აუცილებლად მინდა გაჩვენოთ, აქ იმყოფება მინდია გაბოძის დედა და სწორედ მასთან დავიწყებ საუბარს. მინდია გაბოძე არის პუბლიკის ჟურნალისტი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ ეგრეთ წოდებულმა ტიტუშკები დაესხნენ მას თავს. იქ იმყოფებოდა პოლიცია, მაგრამ არაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ის ადამიანები დაეკავებინათ. გითხარით დღეს რა არის თქვენი მთავარი საქმე? ზუსტად ის, რასაც იმ წუთებში როცა უყურებდი და ვკიოდი, რომ ხელი გაუშვით ჩემი შვილია. არ გამიზრდია მაგიტომ ჩემი შვილი და არ მიმიცია უმაღლესი განათლება იმისთვის, რომ ვიღაც ტიტუშკამ უბრალოდ აი ესე ქუჩაში ჩავლილი ადამიანი ისე სცემოს, რომ მადლობა ღმერთს გადარჩა, მაგრამ ვინც ვერ გადარჩა და უფრო ცუდად არის ისინი ყველანი არიან გმირები. თქვენი ემოციები რა იყო, ქალბატონო, როდესაც უყურეთ ამ კადრებს? რომ ჩვენ სახელმწიფო თავზე დაქცეული გვაქვს. მეტი არაფერი. რომ აღარ შეიძლება ქუჩაში გასვლა, რომ უნდა გეშინოდეთ შვილების გარეთ გამოშვება, რომ უნდა გეშინოდეთ ქუჩაში გასვლა და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა შეიცვალოს. უნდა შეიცვალოს. მადლობა დიდი. მე მინდა თქვენ ნახოთ, კარგად ნახოთ კადრში, როგორი ვითარება. აქ არის საყვირების ხმას სასწვენები. 9 შვილი რუსეთში საცხოვრებლად არ გამიჩენია. ეს არის სათქმელი რუსუდან კობახიძის, რომელიც არის სოლაბის მკვლევარი და ეხლა უკვე დაიწყო მშლელობა. რუსუდანთან გადავალ სიტყვით, რუსუდან რატომ გადაწყვეტე გამხდარიყავი ამ აქციის ორგანიზატორი, რა გქონდა სათქმელი და რა არის დედების მთავარი სათქმელი? ჩვენ შვილებს სემენ, ჩვენ შვილებს უკრძალავენ აზრის გამოხატვას, მშვიდობიან პროტესტს, მათ უსწორდებიან წყლის ჭავლით, მათ უსწორდებიან წიწაკის სპრეით, დუბინკებით, ურტყამენ, თავპირს უსისხლიანებენ, იჭერენ და მე ჩემი შვილები არ გამიჩენია აი ასეთ საქართველოში საცხოვრებლად. მიმაჩნია, რომ ყველა დედა ვალდებულია ხმა ამოიღოს და გამოვიდეს იმის მიუხედავად კონკრეტულად მისი შვილი არის თუ არა დაჭერილი ან დაზიანებული, იმიტომ რომ ყველას შვილი არის ჩვენი შვილი. ეს არის საყოველთაო დედების აქცია. დიდი მადლობა. გითხავთ კიდევ თუ შეიძლება დღეს აპირებს ქალაქის დედაქალაქის მერინო ნაძვის ხეაანთო და საზეიმო დღესასწაული მოაწყოს. სწორედ იმ ადგილას, სადაც ხვისი შვილების ცემეს და სასტიკად გაუსწორდნენ ფიზიკურად. როგორ შეაფასებთ თქვენ ამ გადაწყვეტილებას? მე მოუწოდებ ყველა დედას, რომ ამ სისხლიან ნაძვის ხესთან, სადაც 2 კვირა სხვის შვილებს და იგივე თქვენ შვილებს არბევენ, იმიტომ რომ შეიძლება იქ იყოს თქვენი შვილიც, იქ მოხდეს თქვენი შვილიშვილიც, არ გასწიროთ თქვენი შვილების მომავალი. არავინ არ მიიყვანოთ ამ სისხლიან აქციას ნაძვის ხესთან ბავშვები. მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ ახლა კადრში მინდა ვთხოვ ოპერატორს გაჩვენოთ, როგორ მიდის მსვლელობა. ჩვენ რა თქმა უნდა გავყვებით ამ მსვლელობას და მივაქვს საქართველოს პარლამენტის საკანონმდებლო ორგანომდე. იქამდე კი ჩვენთან ერთად მე მინდა ოპერატორს ვთხოვოთ, ცოტა მომიახლოვდეს. ჩვენთან ერთად იმყოფება ქალბატონი, რომლის კადრებად შეიძლება ითქვას, რომ ყველა აღელვა. ეს არის ქალბატონი ნათია, რომელიც დაჩოქილი ევედრებოდა სამართალდამცველებს. თან ვიაროთ, შეგვიძლია გავყვეთ მსვლელობას. თქვენ იყავით ის ადამიანი, რომელიც დაჩოქილი ეხვეწებოდით, რომ თქვენი ქმარი და თქვენი შვილი არ დაეჭირათ. გითხარით, რა ემოციები გქონდათ იმ მომენტში? მოდით მოკლედ ვიტყვი. მე ვარ ეხლა ყველა დედის ხმა. უმორჩილესად გთხოვთ, დაუბრუნეთ ყველა დედას თავისი თავისუფლებისთვის მებრძოლი ნაცემი, გაწამებული, დაპატიმრებული შვილი. ძალიან გთხოვთ, ვისაც ეს ხელეწიფება, ვისაც ამისი ძალა აქვს და
მეტის თქმა არ შემიძლია. მის ემოციები მძიმეა, მაგრამ ნათი აუცილებლად უნდა გითხოთ, იმიტომ რომ ან კადრების მერე ყველას აინტერესებდა რა მე მოხდა. მინდა უბრალოდ გავუძღვე დედებს და მათთან ერთად ვიყო. მადლობა. სათქმელი მე მგონი აბსოლუტურად ამომწურავი არის. მისი სათქმელიც არის მთავარი ის, რომ უნდა იყოს დედების გვერდით. ჩვენ ყველას გვახსოვს ის კადრები, როდესაც ამ ქალბატონს მოუწია მუხლის დაჩოქებით იმის თხოვნა სამართალდამცველებისთვის, რომ მისი შვილი არ დაეკავებინათ. ასევე ჩვენ კარგად გვახსოვს კიდევ ერთი მშობელი, რომელიც ამბობს და რომ მის შვილს ჰქონდა ეპილეფსია და სთხოვდა სამართალდამცველებს ამ დაავადების გამო. უბრალოდ არ დაეკავებინათ, მაგრამ მაინც დააკავეს ის ადამიანი, ის ბავშვი. მე მინდა ოპერატორს სთხოვო, ეხლა მცდელობა მიმდინარეობს, მიდის საკანონმდებლო ორგანოსკენ, თანდათან გზის ერთი ნაწილი არის უკვე გადაკეტილი და სწორედ ამ ნაწილზე მოძრაობენ აქციის მონაწილეები. ეს არის დედების მცდელობა და დედების მთავარი სათქმელი არის ის, რომ ხელები შორს მათი შვილებისგან.